უნდა გავარკვიოთ რამდენი ბუშტი გვაქვს აქ. შეგვიძლია უბრალოდ დავთვალოთ, თუმცა სხვაგვარადაც შეგვიძლია ამის გადაჭრა. რადგან ბუშტები არის რიგებად დაწყობილი, ასეთ დროს ჯობია გავაკეთოთ შემდეგი რამ. კი არ დავთვალოთ, არამედ უბრალოდ გავამრავლოთ სვეტებისა და რიგების რაოდენობა. ანუ სვეტების და სტრიქონების რაოდენობა. დათვლა ხშირად ძალიან რთული არის და მიაქვს საკმაოდ დიდი დრო. მაგრამ უფრო მარტივი ხდება ეს ყველაფერი, როცა სვეტებს დავთვლით, სტრიქონებს დავთვლით და გადავამრავლოთ მათ რაოდენობას ერთმანეთზე. მაგალითად, აქ ხედავთ, რომ გვაქვს რამდენი 1, 2, 3 და 4 რიგი. ეს არის რიგების რაოდენობა. ხოლო სვეტებს რაც შეეხება, გვაქვს 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7 სვეტი. გვაქვს 7 სვეტი და 4 რიგი. ეხლა შეხედეთ ამას როგორც, მაგალითად, 4 რიგს, ანუ ეს როგორ განლაგებას ობიექტების ისე, რომ ნივთების 4 რიგი გვაქვს და 7 სვეტი. 4 რიგი და 7 სვეტი. შეიძლება გახსოვთ, რომ შეგვიძლია დავთვალოთ ნივთების საერთო რაოდენობა შემდეგნაირად. ჯერ დავთვალოთ სვეტები და შემდეგ რიგები და ბოლოს გადავამრავლოთ ისინი ერთმანეთზე. ანუ 4 რიგი გამრავლებული 7 სვეტზე იქნება სრული რაოდენობა ამ ბუშტების. და რატომ მუშაობს ეს? რატომ გვაძლევს ეს ნივთების სრულ რაოდენობას? მოდი დავფიქრდეთ ახლა ამაზე. ესე იგი, როგორც ხედავთ, გვაქვს 4 რიგი ამ ნივთების და გვაინტერესებს ახლა რამდენი ნივთი არის თითოეულ რიგში. ესე იგი, ვიცით, რომ 4 რიგია და თითოეულ რიგში რამდენი ნივთია გვაინტერესებს. ვიცით, რომ თითოში არის 7, ხო? ესე იგი, 7-ის 4 ჯგუფი გვაქვს და პირიქითაც იგივეა. დავთვალოთ სვეტები, გვაქვს 7 ცალი სვეტი და გვაინტერესებს რამდენი ნივთია თითოეულ სვეტში. და აღმოვაჩენთ, რომ გვაქვს, ნუ თითოეულ სვეტში არის 4 ნივთი და ესე იგი აღმოვაჩენთ, რომ გვაქვს 7 ცალი ჯგუფი 4 ნივთის. ანუ ვიცით, რომ უკვე ორივე გზით ერთსა და იმავე პასუხს მივიღებთ, ნივთების ერთსა და იმავე რაოდენობას. ანუ საბოლოო პასუხი ორივე რაღაცის ერთი რაღაცის ტოლია. 4 ჯერ 7 ტოლი უნდა იყოს 7 ჯერ 4-ის. ამასთანის ბევრნაირად გამოსვლა შეგვიძლია. შეგვიძლია დავთვალოთ მაგალითად 4-ობით. აი თქვათ, მიუყვეთ და უბრალოდ 4-ები შევკრიბოთ, ესე იგი 4, 8, 12, 16, შემდეგ 20, შემდეგ 24 და მერე 28. 7 ცალი 4-ი. ანუ ნახეთ 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. ანუ 28-ს ვიღებთ 7 ცალი 4-ანი შეკრებით. Ну, დავთვალოთ, რომ 28 ნივთი ყოფილა. Да аналогично შეგვიძლია დავთვალოთ 7-ობით. Ану, დავიწყოთ 7-ით, შემდეგი იქნება 14, შემდეგი იქნება 21 და ბოლოს 28. Да მართლაც, თუ დავამატებთ ყოველ ჯერზე 7 და ესე 4 ჯერ გავაკეთებთ, მივიღებთ 28 ნივთს. მოდი ახლა, ეს იგივე ფერით აღნიშნოთ. ესე იგი, მივიღეთ ორივე გზით 28 ნივთი, მაგრამ თუ ისეთი შემთხვევა გვაქვს, როცა არ გვინდა ამ ხერხის გამოყენება, თუ თქვათ გვიჭირს ამ ხერხის გამოყენება, ან არ ვიცით რამდენი არის 4 ჯერ 7, ხო? რაც, ну, მომავალში იმედია აუცილებლად ისწავლით. მაშინ შეგვიძლია ეს დავანაწევროთ. ისეთ ნაწილებად დავანაწევროთ, რომელთა შეკრება ან გამრავლება უფრო მარტივია. ალბათ მიხვდებოდით, რომ 7 სვეტი არის იგივე რაც 5 სვეტი და შემდეგ 2 სვეტი. ანუ 7 სვეტი შეიძლება დავინახოთ როგორც 5 სვეტს, აი 5 სვეტი გამოვყოთ მოდი. აი ეს იყოს 5 სვეტი. 5 სვეტს დამატებული 2 სვეტი. ესე იგი, 1 5 სვეტი გამოვყავით და კიდევ ახლა გამოვყოთ 2 სვეტს. ესე იგი, 4 ჯერ 7 იგივე არის რაც 4 გამრავლებული 5 პლუს 2-ზე. 4 ჯერ 7 არის იგივე. მოიდა დავწეროთ. 4 ჯერ 7 იგივეა რაც 4 გამრავლებული 5 პლუს 2-ზე. 4 გამრავლებული 5 პლუს 2-ზე. ხა რა გავაკეთეთ? უბრალოდ 7 შევცვალეთ მისი სხვა ჩანაწერით, ანუ 5 პლუს 2-ით. უბრალოდ შეიცვალა ამ ჩანაწერით, მეტი არაფერი არ გვექნია. ხა რატომ არის ეს საინტერესო? ახლა შეგვიძლია, რომ ის დავყოთ ცალკეულ ნაწილებად. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ნახეთ, ეს არის 4 რიგი და 2 სვეტი. ერთი ჯგუფი გავაკეთეთ ესეთი და მეორე. ეს არის 4 რიგი და 5 სვეტი. ანუ ნახეთ, ორ გარკვეულ ნაწილად დავყავით. რამდენი საგანი არის აი ახლა აი ამ ყვითელ რაღაც ჯგუფში გაერთიანებაში, ასე ვთქვათ. აქ არის 4 ჯერ 5 საგანი. იმიტომ რომ 4 რიგია და 5 სვეტი. ესე იგი, ყვითელ ნაწილში ან ყვითელ სივრცეში არის 4 ჯერ 5 საგანი, 4 ჯერ 5 საგანია, როგორც ხედავთ, აი თუ დათვლით გამოჩნდება, ანუ თუ რიგებს და სვეტებს თუ დათვლით მანდ, ხოლო აი ამ ნარინჯისფერ ნაწილში არის 4 ჯერ 2, იმიტომ რომ ისევ თუ დათვლით, გვაქვს 4 ცალი რიგი ამ ნარინჯისფერში და 2 სვეტი. 4 რიგი და 2 სვეტი. თუ ვიღებთ 4 ჯერ 5-ისა და 4 ჯერ 2-ის ჯამს, რას მივიღებთ? მივიღებთ 4 ჯერ 7-ს. ჩვენ მივიღებთ 4 ჯერ 5 პლუს 4 ჯერ 2-ს
და ეს არის იგივე რაც 87. ამოდი ავიღოთ ამათი ჯამი. თავდაპირველად ესენი გავამრავლოთ ოღონდ, ჯერ გავამრავლოთ. ამიტომ ფრჩხილებს ჩავსვამ. ესე იგი, ეს იქნება, მოდი ნახოთ რა იქნება ეს, რის ტოლი იქნება. ერთმანეთის ტოლი არის 9-ია, იმიტომ რომ ერთმანეთის ერთ ეგიო ალტერნატიული ჩანაწერებია და შეგვიძლია ხა დავწეროთ უბრალოდ რა არის, ჯერ 4-5. 4-5 არის 20, გადავწეროთ რომ 20-ია. 4-2 არის 8 და გამოგვივიდა 20+8, ანუ უბრალოდ 2 რიცხვის ჯამი. Да შეიძლება თქვათ, რომ ну ეს გასაგებია. 4-7 მართლაც არის 28, ну რაც იგივეა. იგივე რაც 4 გამრავლებული 5+2-ზე და ხედავთ, რომ ეს იგივეა, რაც 4 გამრავლებული 5-ზე + 4 გამრავლებული 2-ზე. და ამას ქვია განრიგებადობის კანონი. 4-5+4-2 იგივეა, რაც 4-5+2. ხომ? ესე იგი, შეგვიძლია გავაკეთოთ ერთ-ერთი პირველი ეს მეთოდი თქვათ, გამოვიყენოთ და მივიღებთ პასუხს. მაგრამ რატომ არის დანაწევრების კანონი აი ხა რომელიც გავიგეთ სასარგებლო გამოთვლისთან გამრავლების დროს, ეს არის საინტერესო. მოდი, ოდნავ უფრო რთულ ამოცანას მოგცემთ და ამით შეიძლება უკეთ წარმოჩნდეს ეს ყველაფერი. მოდი წარმოვიდგინოთ რომ გვინდა გავამრავლოთ, თქვათ გავაკეთოთ ესეთი მაგალითი. 6 გავამრავლოთ 36-ზე. მოდი 6 გავამრავლოთ 36-ზე. რას უდრის 6-36, ამის გაგება გვინდა. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? 36 დავშალოთ ორ ჯგუფად ან ორ შემადგენელ რიცხვად და უფრო მარტივი იქნება ამ 6-ისა და ამ დაშლილი რიცხვების გადამრავლება. მაგალითად 36 არის იგივე რაც 30+6. ესე იგი ეს ტოლი იქნება 6 ჯერ. ეს ტოლი იქნება ისე 6-ის გამრავლებას გადავწერთ, მაგრამ 36 შევცვლით სხვანაირი ჩანაწერით. და კერძოდ ესეთი ჩანაწერით, ეს იგივე რაც 30+6. და ახლა ნახოთ ეს რა იქნება. ახლა ხომ ნახეთ რომ პირველად ჯერ ესენი ემატება ერთმანეთს. და ეს ტოლი იქნება 6 ჯერ, ანუ ესენი ხომ ფრჩხილებში ერთმანეთს ემატება, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გადავანაწილოთ თვითონ, ანუ გადავამრავლოთ ეს 6-იანი. შესაბამისად განრიგებადობის კანონს მიმართავთ ისე. ამიტომ გვექნება 6 ჯერ 30 დამატებული 6 ჯერ 6. უბრალოდ გადავანაწილოთ ორივე წევრს. დაუკვირდით, ჩვენ დავანაწილეთ 6, ანუ გადავანაწილეთ 30-ს და 6-ს. თითოეულ წევრზე გადავამრავლოთ. 6-იანი გადამრავლებით თითოეულ წერტილზე. რატომ არის ეს სასარგებლო? მოდი ახლა შევსვავ ფრჩხილებში, ჯერ გამრავლებები შევასრულოთ. პირველად გამრავლებას ვაკეთებთ. ესე იგი, როცა ხედავთ გამრავლებას მიმატებას გაყოფას და გამოკლებას, თავდაპირველად უნდა გააკეთოთ გამრავლება ან გაყოფა და შემდეგ მიმატება ან გამოკლება. კარგი, ამდენი არის 6-30. Ну, ამის გამოთვლა მარტივია, 6-3 ვიცით რომ 18 სტოლია და 6-30 უნდა იყოს 180 სტოლი, უბრალოდ 10 ჯერ მეტი. ესე იგი, 6-6, ახლა ნახოთ 6-6 რას უდრის, ეს არის 36 და გადავედით შედარებით მარტივ ამოცანაზე. უბრალოდ უნდა შევკრიბოთ მიღებული ორი რიცხვი. ანუ უნდა შევკრიბოთ 180 და 36. რამდენი იქნება ეს? 6 იქნება აქ, 8+3 11-ია, 1+1 ვიმახსოვრებთ და ბოლოს 1+1 2. მივიღეთ რა? მივიღეთ 216. ანუ ესე გავარკვიეთ, რომ თურმე 36 ჯერ 6 ტოლი ყოფილა 216-ის. ანუ ვისწავლეთ, როგორ შეიძლება გავამარტივოთ გარკვეული გამოსახულება, როცა რიცხვს წარმოაჩენთ განსხვავებული ჩანაწერით. უფრო მარტივი ჩანაწერი, თქვათ ორი რიცხვის ჯამით. იმედი ეს მეთოდი გასაგებია, ეს არის უბრალოდ განრიგებადობის კანონი. შეგიძლიათ ეს დამოკიდებლადაც გამოიყენოთ, შეგიძლიათ ვიზუალიზაციის გარეშეც გამოიყენოთ, თუმცა ზოგჯერ ვიზუალიზაციაც კარგი იქნება. და ეს ხერხი ძალიან ამარტივებს ხშირად გარკვეულ გამოთვლებს.